დღევანდელი სახარება მარკოზისა გვეზრახება შემდეგს და მოვიდა კაპერნაუმ და ვითარცა შევიდა სამსამას კითხვიდა მას მათ რასა იგი იცილობდეს ურთიერთანს გზასაზე ხოლო იგინი დუმნეს ჩვენ ვიცით რომ 12 მოციქული რომელსაც ესმა ქრისტეს და სიტყვები შემომიდა აი ამ სიტყვების გაგონების შემდეგ ყოველივე დაუტევეს მათ შეიძლება გასცეს კითხვა რა ყოველივე დაუტევეს როდესაც მაგალითად ზებედეს ზებმა დაუტევეს ყოველდაპოლოდ ნავი და ბადეი მათი მაგრამ იონი უფრო ამბობს რომ მათ რომ უფრო მეტი სიმძიმე და ქონება ქონდათ მიუხედავად ყველაფრისა დაუტევდნენ ამას იმიტომ რომ თუ კი ადამიანი მიჯაჭულია ამ ქვეყნიურ საზონავზე და თუ კი აი ამ სიტყვას არ არის დამოწაფებული რომელიც ლიტურგიის დროს ანუ წირვის დროს კიდევ ერთხელ ხერდება ყოველივე მსოფლიო დაუტევოს ზრუნვაი მაშინ მისთვის მცირედიც კი უკვე ხდება ლოდშეპყოლების ანუ მცირედსაც კი ეჯაჭვება მაგრამ აი ეს მდგომარეობა მოციქულთა მიერ გადალახულია და ამის შემდეგ ისინი შეუდგნენ რა ქრისტეს იცილობენ ურთიერთას ანუ მათ შორის რაღაც სადაო საკითხი არის და ქრისტემ როგორც ღმერთმა ადამიანად მოსულმა ღმერთმა სრულმა და კაცმა სრულმა ანუ სრულყოფილმა და გულთან ფილმებმა უწყის თუ რა მიზეზის გამო იყო მათ შორის გაუგებრობა მაგრამ პედაგოგიურ მოსაზრებით ეკითხება მათ რათამად აღიარონ აი ეს პრობლემა ხოლო იგინის დუმნეს მათ აი ამ კითხვის დასმის თანავე უკვე სიცხვილის განსა უჩნდებათ ისინი ზდუმან მათ ცვენია ამის შესახებ საუბარი და რა არის ეს ვის გამოც ისინი ზდუმან ხოლო იგინი ზდუმნეს რამე თუ ურთიერთარს ეტყოდეს გზასა ზედა ვითარმე ჩვენგანი ვინმე უდიდეს იყოს ესე იგი მათ შორის საუბარი არა მარტო საუბარი, არამედ გაუგებრობა არის იმ თემასთან დაკავშირებით თუ ვინ იქნება პირველი მათ შორის. რას უკავშირდება ეს პირველობა? რა მოლოდინი აქვს მოციქულებს? მოციქულებს, რომლებმაც დატოვეს მართალია ბადე მათი, მამა მათი და ნავი და ყოველივე ის რაც მათ ქონდათ. მიუხედავად ამისა, ქრისტეს დამოწაფების შემდგომ მათ აქვთ მოლოდინი, მაგრამ ეს მოლოდინი არაჯანსაღი. რისაფუძველზე შეგვიძლია ჩვენ ამის თქმა. რა თქმა უნდა, უშუალოდ ოთხთავი აი ამ კონკრეტულ მუხს პასუხს არცევს, მაგრამ ჩვენ ვიცით საფე მოციქულთას დასაწყისი მუხლები, ამაღლების ოთხრობა, თუ როგორ მოგვითხრობს ლუკა მახარებელი ამაღლების შესახებ და თუ რას ეკითხებიან მოციქულები ქრისტეს. ამაღლების წინ მოციქულები მას მიმართავენ შემდეგი სიტყვები: უფალო, უკვე თუ ყვალად მოაგოა სასუფეველი ისრაელს და უფალი მათ პასუხობს ამაღლების წინ არა თქვენი არს ცნობა ჯამთა და წელთაი რომელი იგი დასმა ამან თვისითა ხელმწიფებით და მე მრავალჯერ აღმინიშნავს და მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო ქროპირის განმარტება ამასთან დაკავშირებით ის ამბობს რომ იმდენად მიწიერ იმდენად არამართებული იყო მოციქულების მიერ დასმული კითხვა ამაღლების წინ რომ მეხსეულად განეშორა მათგან ქრისტე ამაღლდა და რუბელთა შეისმარეს წინაშე თვალთა მათთა რატო იმიტომ რომ კიდევ არამართებული კითხვით არ მიეფარათ ქრისტესაც არ მიემართათ ქრისტესათვის სწორედ აი ეს გარემოება ნათელსფერს იმადგენს რომ მოციქულებსაც კი ჰქონდათ არაჯანსაღი მოლოდინი აი ამას ასევე მოწმობს პარალელური ადგილი შეიძლება ითქვას არაპირდაპირი მნიშვნელობით მაგრამ არსობრივად პარალელური ადგილი როდესაც ქრისტე ამბობს შემდგომად არ რაოთა დღეთა ზეკაცისაი მიეცეს. ანუ იგი უახლოეს მოციქულებს იმ ტკივილის შესახებ აუწყებს თუ რაც მოსალოდნელია, თუ რაც შეიძლება მოხდეს. და სწორედ აი ამ დროს ქრისტე არ ამბობს ამ სიტყვებს, მაგრამ შესაძლოა იგივე მდგომარეობა აქაც. თქვენცა უგულისმოვე ხართა? სწორედ აი ამ სიტყვების მსგავსი მდგომარეობა აქვთ მოციქულებს, როდესაც ძენი კუხილისანი ორი გამორჩეული მოწაფე ქრისტეს იაკობი და იოანე მიდის და მათი დედა და ეუბნება ბრძანე რაითა ზე ჩემი იყოს ერთი მარჯვენით შენსა ხოლო ერთი მარცხენით შენსა
ანუ ესე ნიც ინაცილებენ გარკვეულ თანამდებობას ქრისტეს გვერდით, ქრისტეს მარჯვენით და ქრისტეს მარცხენით და იმედოვნებენ რომ ქრისტეს მეუფება ლად ქვეყნიური არ არის, მაგრამ გარკვეულად ესეც უნდა იყოს. გარკვეულად მან უნდა დაუბრუნოს ძველი დიდება ისრაელს. გარკვეულად მან უნდა მიიღოს მონაწილეობა იმაში, რომ გარდაიგდოს ისრაელმა ერმა რომის იმპერიის ბატონობის უღელი ქედიდან. მაგრამ აი ეს მოლოდინები არ ეჩასაღი. ამ შემთხვევაში ქრისტე დუმს, მაგრამ ჩვენ ვიცით სხვა ადგილი. ოდესაც ამბობს, თქვენცა გულისმოვე ხართა, ასევე სხვა დროს ბანერგეს, ანუ ზენიკუხილისამის ამ ძებს იაკობსა და იოანეს ზებედეს ძებს მიმართა, არაუწი თავისი სულისანი ხარ. აი ეს სიტყვები ეკლესიის მიერ დღეს დადგენილი და გაჟღერებული დღევანდელი წირვის დროს, დღევანდელი საკითხავისა, კიდევ ერთხელ მიგვანიშნებს ერთ რამეს. არა იმას, რომ ჩვენ რაიმე ფორმით დავაკეთოთ მოციქულთან მდგომარეობა და ღვაწლი, არამედ იმას გეუბნება ეკლესია, რომ თუ კი მოციქულებს ჰქონდა არაჯანსაღი მოლოდინი, რა უნდა თქვათ ჩვენ სასულიერო პირებმა, რა უნდა თქვას ჩვეულებრივმა ერის ადამიანმა. ამიტომ ეკლესია კიდევ ერთხელ შეგვაგონებს იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ წირებმე, მიუხედავად იმისა, რომ ეზიარები თქვენ, მიუხედავად იმისა, რომ მრავალი წელია სახოროთ ტაძარში და ვცდილობთ, რომ ვიყოთ სამსო ქრისტესი, შესაძლოა ჩვენ გქონდეს არასწორი მოლოდინი და არაჯანსაღი მიდგომა. მაინც მიუხედავად ამ ყველაფრისა, რასაც ამ ყოველივეს ვიაზრებთ, ამის თქმის საფუძველს გვაძლევს ჩვენ. და მოვიდა კაპერნაუმ და ვითარცა, შევიდა იგი სახლსა, კითხვიდა მათ, რასა იგი იცნობდეს ურთიერთანს გსასა, ხოლო იგინი დუმნეს. და შემდგომ რა ხდება? და დაჯდა და მოუწოდა ათორმეტთან მათ და რქუა, ვის უნდეს თქვენგან საპირველ ყოფაი, იყოს იგი ყოველთან რწემ და ყოველთან მსახურ და მოიყვანა ყრმა იგი და დაადგინა იგი შორის მათსა და მკლავთა მიიქუა და რქვა მათ, რომელ მან ერთი ამადგანი ყმაი შეიცნაროს სახელისა ჩემისათვის, მე შემიცნაროს. და რომელმან მე შემიცნაროს, არამე შეიცნაროს, არამედ მომავლინებელი ჩემი. ანუ აქაც პარალელური ადგილი გვახსენდება ჩვენ, როდესაც უფალი ამბობს, რომ თითოეულ ქრისტიანს და ქრისტეს დამოწაფებულს უნდა ჰქონდეს შემდეგი რა. რა არის ეს? უმანკოება ტრედისა და სიბრძნე გველისა. და ამ შემთხვევაში ხატი ამ ყოველივეს სახე სიმბოლო არის ყრმა, ანუ ბავშვი. და ჩვენ ნიმუშად მოგცა ბავშვური უმანკოება და სიწრფელი. მიუგომას იოანე და რქუა, მოძღო არ ვიხილეთ ვინმე, რომელი სახელით აშენითა ეშმაკსა განასხმიდა, რომელი ჩვენ არა შეგვიდგს. აი აქაც აი ეს თხრობა მარკოზის სახარებისა მეცხრე თავის 20-19 მუხლიდან კრიტიკული პასაჟი შეიძლება თქვა სახარებაში. ანუ მარკოზ მახარებელი აკრიტიკებს საკუთარ თავს და როგორც მოციქული კადრიერად აკრიტიკებს სხვებსაც და ამ მოცემულ შემთხვევაში მოციქული გეუბნება, რომ ჩვენ გვეშლებოდა, ჩვენ ბევრ შეცდომებს უშვებდით. პირველი, ჩვენ შეცდომას უშვებდით ღმერთთან მიმართებაში, როდესაც ჩვენ მასთან ურთიერთობის დროს ჰქონდა არაჯანსაღი მოლოდი და ასევე აირეკლებოდა ყოველივე ჩვენ ქვეყნიურ ცხოვრებაში და ჩვენ შეცდომებს უშვებდით მოყვასთან ურთიერთობაში. სწორედ ეს ადგილი, ქვემორე მუხლი, მიგვანიშნებს იმაზე, რომ თუ კი ჩვენ არასწორი მიდგომა, ანუ ამართია გვაქვს ღმერთთან მიმართებაში, ეს უდრის იმას, რომ აუცილებლად ჩვენ შეცდომით გვექნება ურთიერთობა მოყვასთან და ადამიანთან და არაჯერსაღი მიდგომა გვექნება ჩვენ. ამიტომ ისინი ვერ ხედავენ ქრისტეს დამოწაფებულში, ქრისტეს მოწაფეს, რადგანაც არ შეუდგამა. და ქრისტე კიდევ ერთხელ განუმარტავს მას, რომ ადამიანი, რომელიც ჩემი სახელით დაბაცრულებს ნიშებსა და ძალებს, შეუძლებელია ჩემი მტერი იყოს, შეუძლებელია ჩვენ წინა აღვიდგეს, შეუძლებელია ჩვენ რაიმეთი დაგვიპირისპირდეს. ამიტომ ნუაყენებთ მას. აი ეს არის კიდევ ერთი მაგალითი იმისა, რომ როდესაც ჩვენ შეცდომას უშვებთ ღმერთთან ურთიერთობაში, ჩვენ ავტომატურად შეცდომა მოგვდის მოყვასთან ურთიერთობაშიც. ხოლო თავად მან რქუა მათ, ნუაყენებთ მას, რამე თუ არავინ არს, რომელმან ქმნეს ძალი სახელითა ჩემითა და ხელმწიფოს ბოროტის ყოფად ჩემთა. რამე თუ რომელი არა ჩვენ და მტერ არს, იგი ჩვენ კერძოვე არს. აი ეს სიტყვები ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვიცით იოსებ ჯუღაშვილი,
ყოფილი სემინარისტი, ყოველთვის ცნობილი. აი ამ სიტყვის წერილი ფრას იგი აჟღერებს კომუნიზმში. კტონის ნამიტოთ პროტივნას. აი ეს სიტყვები სწორედ აქედან არის აღებული და აქედან არის პერიფრაზი გაკეთებული ამისა. და ესეც საგულისმოა. მაგრამ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა იმის გამოა საგულისმო რომ ამას ამბობს ქრისტე. რამე თუ რომელი არა ჩვენ და მტერ არს, იგი ჩვენ კერძოვე არს. ანუ ადამიანი რომელიც არ გვიპირისპირდება, შესაძლოა არ იყოს ახლოს ჩვენთან, შესაძლოა არ იყოს იმ ურთიერთობაში, რომელიც დამახასიათებელია ჩვეულებრივ ახლო ურთიერთობასთან დაკავშირებით, მაგრამ არ უნდა გულისმოდ იგი უცხოდ ჩვენთან. და ამასთან ასევე პარალელური ტექსტი გვახსენდება ჩვენ. რა დიდი და საკები საქმეა ქრისტიანობს, როდესაც ჩვენ მოვიკითხავ ჩვენ ახლობლებს, რამე თუ წარმართნიც ამას ყოფენ. ანუ ადამიანი, რომელიც ჩვენ არ მოგვიკითხავს, ადამიანი, რომელიც ჩვენთან მჭიდრო ურთიერთობაში არ არის, ეს არ ნიშნავს იმას, რომ იგი ჩვენგან უცხოა. თუ კი არ გვიპირისპირდება, თუ კი არ გამოიკითხავს, თუ კი მტერი არ არის ჩვენ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში იგი არ არის ჩვენი მოწინააღმდეგე. და თუ დავფილტრავთ კიდე ამ სიტყვებს, ერთადერთი მტერი ჩვენი არის დაცემული ანგელოზი. ამიტომაც მოციქული ამბობს, რომ არა არც ბრძოლა ჩვენი ხორცთა მიმართ და სისხლთა, არამედ დაცემული ანგელოზებისთან, რომელმან რქუას თქვენ, რომელმან გასოას თქვენ სასმელი წყლისაი, სახელა ჩემთა, რამე თუ ქრისტეს მიხარ თქვენ, გეტყვი თქვენ, არა წარწყვდეს სასმიდელი მისი. და ნახეთ რა მოწყალება ვლინდება ღვთისა, როდესაც ცირე ოდენი კეთილგანწყობაც კი ქრისტიანისადმი შეერაცხება სათასასუფეოში დიდ საქმედ ადამიანს, იმის გამო, რომ ქრისტესნი ვარ თითოეული ჩვენთაგანი და ქრისტესად მოვიაზრებით დღემდე. და ღმერთმა მოგცეს იმისი ძალა, რომ ქრისტესნი ვიყოთ, ვიდრე უკანასკნელ აღმოფშვინვარდე. ამინ. და ჩვენ ვიყოთ ღვთის წინაშე, ვადიდებელი ღვთისა. ასევე ყოველი ის ადამიანი, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ დღეს წირვაზე არ არის, და არამარტო წირვაზე არ არის, საერთოდ წირვაზე არ დადის, მიუხედავად იმისა, რომ საერთოდ დეპრესიაში არ დადის, თუ კი მას აქვს ჯანსაღი მიდგომა ქრისტესადმი და ქრისტიანისადმი, ღმერთმა შეუწიროს მას ყოველი ეს კეთილგანწყობა ეკლესიისადმი, რომ მოიხსენოს უფალმა სასუფეველში მისი ეს განწყობა. და ეს სიტყვები, როდესაც ქრისტე ამბობს, რომ ვინ ჩვენ არ გვიპირისპირდება, შეუძლებელია ჩვენი მტერი იყოს და წინ აღმიდგეს, შეიძლება განვაზოგადოთ და უფრო ფართო მნიშვნელობით გავიგოთ და ამ სიტყვებში განჭუბდოთ ყველა ის ადამიანი, რომელიც ეკლესიის მიღმა დგას. ჩვენ არ უნდა გავმიჯნოთ ეკლესიურებად და არაეკლესიურებად, მარხველად და არამარხველად, მლოცველად და არამლოცველად. არავინ არ იცის, თუ რა მდგომარეობა აქვს ადამიანს გულის გულში. ამიტომაც ჩვენ გვახსენდება მოღვაწე მამების შეგონება, რომლებიც შემდგომ სიტყვებს ამბობენ: არავინ უცხის სენაკში, ანუ შემოწირული სიტყვა ბარბარიზმი, არავინ უცხის კელიაში დაღვრილი ცრემლის შესახებ. ანუ თუ რა მდგომარეობა აქვს ადამიანს შინაგანად, თუნდაც არაეკლესიურ ეკლესიაში არ ყოფს, ეკლესიისგან გარეგნული თვალით მიღმა ყოფს, არავინ იცის. ამიტომაც ამის ყველაზე ნათელი მაგალითი არის ავაზაკი, რომელიც მთელი ცხოვრება იყო ავაზაკი, მაგრამ განსხვავებით მარცხენით ჩვარცმული ავაზაკისაგან იგი თხოვს ქრისტეს: მომიხსენე მე უფალო, ოდეს მოხვიდეს უფევითა შენითა. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყავნ ყოველთა თანა. ამინ.